Salam, მეგობრებო. დღევანდელ ვიდეოში განვიხილავთ კრიპტო სამყაროში მიმდინარე მოვლენებს და სხვა საინტერესო საკითხებს. Ამიტომ აუცილებლად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე, ასევე არ დაგავიწყდეთ მისი მოწონება და არხის გამოწერა. ჩვენ კი დავიწყოთ. Маша, ასე როგორც ნახეთ, ბოლო დღეების განმავლობაში კრიპტოვალუტის ბაზარზე მცირე აღდგენა შეინიშნება. Თუმცა ზოგიერთი კრიპტოვალუტა, მაგალითად ლაიტკოინი, გამორჩეულად იზრდებია. აღსანიშნავია, რომ ბოლო 2 კვირის განმავლობაში ლაიტკოინის ფასი $48-დან $83-ამდე, ანუ 75%-ით გაიზარდა. Криптоаналитикосების ნაწილი თვლის, რომ ლაიტკოინის ზრდის ერთ-ერთი მიზეზი მოახლოებული ჰალვინგია, რომელიც 2023 წლის ზაფხულში უნდა მოხდეს. აღსანიშნავია, რომ წინა შემთხვევებში ცხდებოდა ლაიტკოინის ფასის ზრდა ჰალვინგამდე რამოდენიმე თვით ადრე, როგორც ეს აღნიშნულ გრაფიკზე არის ნაჩვენები. აქტიურად იზრდება საფულეების რაოდენობაც, რომელზეც 1000 და მეტი ლაიტკოინი არის. Ახლა მოდით გადავხედოთ ბაზრის ნაკლებად აქტიურ კრიპტოვალუტებს, მაგალითად კარდანოს, რომელსაც ზოგი ეგრეთ წოდებული ექსპერტი ლუნას კრახსაც უწინასწარმეტყველებს. Საერთოდ ამ ბოლო პერიოდში მაქსიმუმს მიაღწია ნეგატიური ცნობების რაოდენობა. Ზოგი სოლანას კრახზე საუბრობს, ზოგი კარდანოს, ეთერიუმის ან თვით ბიტკოინის კრახზეც. Ეს ყველაფერი როგორც წესი bear market-ის კაპიტულაციის ფაზაში ხდება, რაც დაღმავალი ტრენდის მოახლოებულ დასასრულზე მიუთითებს. Ამ დროს ნეგატიური ფონი მაქსიმუმს აღწევს და რა თქმა უნდა ეს შემთხვევით არ ხდება. ნეგატიური ინფორმაციული ფონი გამოუცდელ ინვესტორებში იწვევს პანიკას და აიძულებს მათ საკუთარი აქტივები იაფად გაყიდონ, რომლებსაც დიდი მოთამაშები ფაქტიურად ნაჩუქარ ფასებში ყიდულობენ. Რა თქმა უნდა კრიპტო სამყაროში არაფერი საშინელი არ მომხდარა და ამ ეტაპზე არაფერი არ ემუქრება არც სოლანას, არც კარდანოს და მithumetes არც ბიტკოინს. Კარდანოს ქსელი გამართულად მუშაობს და არანაირი ხარვეზი არ აქვს. ასე რომ მსგავსი ინფორმაციები მხოლოდ საბაზრო მანიპულაციის ნაწილია და პანიკის დასათესად გამოიყენება. Სხვათა შორის, მეგობრებო, ბიტკოინი მისი არსებობის განმავლობაში სხვადასხვა მიზეზით უკვე 466-ჯერ გამოაცხადეს მკვდარ კრიპტოვალუტად. Ეს ყველაფერი თვალნათლივ არის ნაჩვენები მოცემულ გრაფიკზე წითელი წერტილების სახით. Არსებობის პირველი დღეებიდან მოყოლებული, სხვადასხვა ვითომ ექსპერტი წინასწარმეტყველებდა ბიტკოინის კრახს, ან აცხადებდა მას მკვდარ კრიპტოვალუტად. Რა თქმა უნდა, მსგავსი ტენდენცია მომავალშიც შენარჩუნდება. თუმცა ისევ და ისევ დასკვნები თავად შეგიძლიათ გამოიტანოთ ამ ყველაფრიდან. Კიდევ, მეგობრებო, მინდოდა პასუხი გამეცა ერთ კომენტარზე. Მისი ავტორი თვლის, რომ დაღმავალ ტრენდზე კრიპტოვალუტის ყიდვა ცუდი სტრატეგიაა და თურმე ძველი ინვესტორები ახლებს ასეთ რამეს არ უნდა ვასწავლიდეთ. Რა თქმა უნდა, ვერ გეტყვით რა ლოგიკით მსჯელობს კომენტარის ავტორი, მაგრამ ფაქტია, რომ დაღმავალ ტრენდზე აკუმულაცია ყოველთვის ბევრად მომგებიანია ვიდრე აღმავალ ტრენდზე. ყველაფერი ავტომატური და მარტივი რომ იყოს, დღეს ყველანი წარმატებული და მდიდრები ვიქნებოდით. Თუმცა როგორც ხედავთ, ყველაფერი ასე მარტივად არ არის. აღმავალ ტრენდზე, როდესაც ყველაფერი იზრდება, ყველა ჭკვიანი და თავდაჯერებულია, მაგრამ დაღმავალ ტრენდზე უმეტესობა მინუსში მიდის და მაშინვე დეპრესიაში ვარდება. არ და ყველასთვის ცნობილი ფაქტია, რომ ნამდვილად დიდი მოგების მიღება სწორედ bear market-ში არის შესაძლებელი. ეს ჩემი მოგონილი არ არის, მე პირადად სხვა გამოცდილ ინვესტორების გზას ვიმეორებ, როგორებიც არიან უორენ ბაფეტი, ჩარლი მანგერი და სხვები. Აქ შეგვიძლია გავიხსენოთ უორენ ბაფეტის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გამონათქვამი: გეშინოდეთ, როდესაც სხვები არიან ძუნწები და იყავით ძუნწი, როდესაც სხვებს ეშინიათ. Სწორედ ამიტომ აუცილებელია, მეგობრებო, შეიმუშაოთ საკუთარი მოქმედების გეგმა იმის მიხედვით, თუ რა მიზნები და მოლოდინები გაქვთ ინვესტიციებში. Სხვა შემთხვევაში ფულის დაკარგვა ბევრად მარტივია, ვიდრე მისი მოპოვება. რა თქმა უნდა, მოკლევადიანი ინვესტორის სტრატეგია განსხვავებული იქნება გრძელვადიანი ინვესტორის სტრატეგიისგან. Მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში აკუმულაცია დაღმავალ ტრენდზე შეუდარებლად მეტ მოგებას მოიტანს, ვიდრე აღმავალ ტრენდზე. ასევე, მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ კრიპტოვალუტის ბირჟა Binance-ზე ჩემს რეფერალებს გაძლევთ ცხოვრებისეულ cashback-ს Spot-ის მარჟის და Futures-ის ვაჭრობაზე. Თუ ჯერ არ გაქვთ ანგარიში Binance-ზე, აუცილებლად გამოიყენეთ ჩემი ლინკი, ამით მხოლოდ მოგებული დარჩებით. Videos bolos ki, მეგობრებო, მინდა კიდევ ერთი პატარა, მაგრამ მნიშვნელოვანი რჩევა მიუცე ახალბედა ინვესტორებს, იმისთვის, რომ უსაფრთხოდ შედარებით კომფორტულად გადაიტანოთ კრიპტოზამთარი და იმედები არ გაგიცრუდეთ, აუცილებელია ხარისხიან აქტივებში ინვესტირება. Პორტფელის დიდი ნაწილი, მაგალითად 50-დან 75%-ამდე, სტაბილურ კრიპტოვალუტებში უნდა იყოს წარმოდგენილი. დანარჩენი ნაწილი შეგიძლიათ პერსპექტიულ ალტკოინებში გადაიყვანოთ top 50 ან მაქსიმუმ top 100 კრიპტოვალუტიდან. რაც შეეხება შიტკოინებს, მათში ინვესტირებას არ რისკოა როგორც აღმავალ, ისევე დაღმავალ ტრენდზე, ამიტომ თქვენი პორტფელის საკმაოდ მცირე პროცენტი გარისკეთ იმისათვის, რომ სრული გაუფასურების შემთხვევაში
minimaluri დანაკარგები მიიღოთ, ხოლო აქტიური ზრდის შემთხვევაში კარგი მოგების დაფიქსირება შეძლოთ. Ჩემი რეკომენდაცია იქნება შიტკოინებზე გაანაწილოთ მხოლოდ და მხოლოდ თქვენი კაპიტალის 1-2%-ამდე თანხები. Მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოს ამით დავასრულებ. Იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ და სასარგებლო იყო იგი. Თუ კი ასე არის, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერთ არხი BitDealer-ი. Რა თქმა უნდა, ყველა სასარგებლო ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში. Მე კი ამით დაგემშვიდობებით. Მომავალ შეხვედრამდე.